ვებით ბატონებო და ქალბატონებო, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ვიმყოფები მაღაზია ლესეში, ბახტრიონის ქუჩაზე. ძალიან საინტერესო დანები, ხანჯლები და ხმლებია მიღებული. ულამაზესი სამურაის ხმალი. ფასები სამწუხაროდ არ აწერია. უნდა მობრძანდეთ და იკითხოთ. ეს იყიდება? ხმალი არ იყიდება. მოკლედ ეს არის იაპონური როსკეტი. ძალიან მაგარი ნამუშევრებია. როგორც ამბობენ, ეს არის დანებში ბუგატიო. აი ასეთი დონის დანებია ესენი. ძვირად ღირებული. 3000, 4000, 5000 ლარები აქვს ფასები. და ძალიან ლამაზი ნამუშევრებია. რა თქმა უნდა, არის ტიტანის ტარებით ან ჩანართებით, კარბონის და ტიტანის. ულამაზესი ნამუშევრებია და ძალიან ძვირი მასალისგან გაკეთებული. ჩემო ბატონო, ეს არის სამზარეულოს დანები. აქ ფასები არის 60 ლარიდან ზემოთ. თქვენ წარმოიდგინეთ, იაპონური ფოლადისგან არის გაკეთებული ეს დანები. და ჭრის იდეალურად. ძალიან კარგია სამზარეულოში. ვისაც გაქვთ, მოიხმარეთ მშვიდობით, ვისაც არ გაქვთ და გაქვთ საშუალება შეიძინოთ, არის სხვადასხვა ფასი 100 ლარამდე და 100 ლარის ზემოთ. ძალიან ისიამოვნებთ ამ დანებით. ნუ ჭრით და ხარისხით, რა თქმა უნდა. დიზაინითაც, მე მაგალითად ზოგიერთი ძალიან მომეწონა დიზაინით. აი ეს არის დამასკური ხარისხის ძალიან ლამაზი დანებია. ძალიან პრაქტიკული დანებია. ჩემო ბატონო, აი ეს სამზარეულო დანების სექციაა თავიდან ბოლომდე. ნუ აქ დანები ზოგიერთი კომპლექტში არის რამოდენიმე ცალი ერთად. აი მე ვიყიდე 69 ლარიანი და მშვენივრად ხმარობ, ხორცზე მუშაობს იდეალურად. ეს არის მაიკროტეჩის სექცია და აქ დანების ფასები არ არის ბიუჯეტური, მაგრამ სერიოზული ნამუშევრებია და ძალიან მაღალი ხარისხის დანებია ჩემო ბატონო წარმოდგენილი. ზოგი ავტომატურია, ზოგი ნახევრად ავტომატურია. არის ლამაზი დიზაინით, საინტერესო დიზაინით, ზოგს საერთოდ არ აქვს წვერი. ახალი დიზაინებია. მინდა რომ კარგად გამოჩნდეს. ვისაც უყვარს ახლა ეს დანები და ცივი იარაღი, მისთვის ყურება სიამოვნებაა, ვისაც არ გიყვართ, რა ვიცი როგორ გითხრათ, მერთმა გაგიმარჯვოთ თქვენ გზაზე. ვისაც უყვარს, იმგენს გაუმარჯოს თავის გზაზე. მაიკროტეჩის კომბატ ტროდონი. მაიკროტეჩის სტიჩი. მოკლედ კარგი დანებია. შემდეგ იქეთ ბენჩმეიდებსაც განახებთ. ეს პროტეჩის დანებია. ავტომატური დანებია ძირითადად ბრუდეჩის. ძალიან საინტერესო დიზაინებია, ახალი სამართლებელებით აქვს პირი. ეს ონტარიოს დანებია, ხო? ექსტრემარაცია. ექსტრემარაცია. იტალიური გადაწყვეტილებაა. ეს ტიტანის ტარით არის, ეს დიდი დანა? ყველა ტიტანი. ყველა ტიტანი. ძალიან ლამაზი ნამუშევრებია და ძალიან ძვირფასი მეტალისგან არის გაკეთებული და სერტიფიკატის მოყვება რომ არის ძალიან მაღალი ხარისხის მასალისგან დამზადებული, ძვირფასი მასალისგან ტიტანი. პირი ძალიან ძლიერი და ძალიან ლამაზი აქვს. ჩემო ბატონო, ესენი ძალიან ძვირფასი დანებია. ჩემო ბატონო სერტიფიკატი რომ მაღალი ხარისხის ნედლეულისგან არის დამზადებული. ეს ხანჯალი იყიდება? კი ბატონო. ფასი? ეს ფასი არის. ხანჯალი კი არა, ხმალია ფაქტიურად. მაჩეტი არის. მაჩეტია. 500 ლარი. 500. 500 ლარი. და ფოლადი რა არის პირი? მაგის ფოლადი არის 1075 HC. 1075 HC? ნაწვრთობია, ხო? მოკლედ 500 ლარი ღირს აი ეს მაჩეტე, რომელიც ძალიან გავს ხმალს და ძალიან ლამაზი დიზაინით გამოირჩევა. აქვს ნაწვრთობი ფოლადი, პირი აქვს დაახლოებით 1.70 სანტიმეტრი მაინც ალბათ. და ტარი აქვს. ამას ხის ტარი აქვს? კი. ძალიან კარგი. გადავიდეთ ახლა აქეთ სხვა მაჩეტეებიც გადავიღოთ. ეს სურათია და არის დახატული ზედ ობსიდიანის პირველყოფილი დანა. ვინც არ იცით, ესეთი ცის ნატეხს ეძახიან ქართულად, მეორენაირად ქვია ობსიდიანი და ამ ობსიდიანის ნატეხებისგან მზადდება დანის პირები. ნუ ყოველ შემთხვევაში ჭრის რაღაც არანორმალურად და ამზადებენ ესე პირველყოფილ დანებს. ეს მაჩეტე რა ფასიანია? დაიწყოს. აწერია, ხო? 659 ლარი, თუ 59. საინტერესო მაჩეტია ესეც. თავის ქარქაშით არის, ძალიან ლამაზია. აქ სპაიდერკოებია. ჩემო ბატონო. აი კარბონის ტარით და ისევე ძვირფასი ტიტანის ტარით დანები. ცოტა ბიუჯეტური მოდელები საითაროთ. ცოტა ბიუჯეტურები მეორე ფილიალში. ბიუჯეტურები გადაიტანეთ მეორე ფილიალში. ძალიან კარგი. აი ეს ის მოდელებია ახალი გახსნის მეთოდი როა, ხო? წინ გრავიტაციული. წინ გრავიტაციული, კი ბატონო. და ესენია გრავიტაციული მოდელები. ფასებია 900 ლარი, 979 ლარი. კარბონის ტარით. აქ დიდი დანებია წარმოდგენილი ექსტრემარაციოს დანები. ეს ჩანართებია კარბონის. აი ასეთი დანებიც არის ჩავაბადო. ხო, ეს რა ხელა არის. რაც შეეხება აი ამებს. ესენიც ტიტანშია. ყველა ტიტანში ან კარბონშია. შესაბამისად ფასებიც მაღალი აქვს მასალისგან გამომდინარე. მოვედით Benchmade-თან. ეს არის Benchmade-ის ეგრეთ წოდებული უკვე გაშლილი დანები. ალბათ ქარქაში მოძდევს ყველას, ხო? ეს zero tolerance-ის ძალიან მაგარი მოდელია, ძალიან მჭრელია და ძალიან კარგი პირით არის. Benchmade-ის დასაკეცი მოდელები. არის 800 ლარიდან ზემოთ. 769 ლარშია ის ძალიან ლამაზი მოდელი. აი ეს პატარა მოდელები ტიტანში გაკეთებული კარბონში. და ესენი ნახეთ ძალიან ლამაზი, ძალიან პატარა მოდელები. მოკლედ სტილეტო, იტალიური ვენდეტა. აი ასეთი დანები, საჩხვლეტი დანები. არის კიდევ ესეთი დანები. ეს ის რო ეძახიან slip joint-ებს ის არის? მარჯვენა მხარეს ეგენი ფლიპერები არის. ფლიპერი. ესენი slip joint-ები გასაგებია. გასაგებია. ეს არის მაჩეტეს ტიპის დიდი დანები. ფასები არ აწერია, შესაბამისად ალბათ ვინც დაგაინტერესებთ რომ მობრძანდებით იკითხავთ. ალბათ ესეც 500 ლარებში თუ უფრო ცოტა. 400-500 ლარები. ძალიან მომწონს ეს დანები, მაგრამ ძალიან ძვირფასი მასალისგან არის დამზადებული. ტარიც პირიც არის უძვირფასესი ტიტანი მოოქროვილი, მოვერცხლილი. მოკლედ ყველანაირი ძვირფასი ლითონი არის ნახმარი ზედა, ეს ტიტანის ფერი უნდა ნახოთ რა ფერში თამაშობს, ცისფერში გადადის და გადმოდის. ან ეს უნდა ნახოთ რა ლამაზი ლამინატური დამასკია. ულამაზესი გაკეთებული დანა. მოკლედ ასეთი დანები. მზადდება თითოეულა და შეიძლება არც კი. შეიძლება ერთიც იყოს ან ორი ან სამი მსოფლიოში და მეტი არ. ფასიც შესაბამისად ძალიან დიდი აქვს. ხელით ნამუშევარია. და არის ძალიან ძვირფასი ლითონები გამოყენებული. ნუ ეს უფრო დანები არ არის, უფრო ხელოვნების ნიმუშებია და უფრო ანტიკვარული ნივთებია ვიდრე დანები. ტაქტიკური ავტოკალმები, რომელიც ტიტანშია გაკეთებული და აი ასეთი სტილის დანები. ესეც კარბონში, ტიტანში, ნახეთ რა ლამაზი ნამუშევრებია. არის ძალიან ძვირფასი ნამუშევრები. აი ჩემო ბატონო. მოკლედ, ჩემი ვიდეო მივიდა დასრულებისაკენ. ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით სულ ყველას მოთმინებისათვის და რომ იყურებთ და აქ სიამოვნებთ თუ რა ვიცი როგორაც არის. მადლობა მინდა გადაგიხადოთ. აი ეს კიდე ასეთი დიდი ოპინელი პირველად ნახე ცხოვრებაში. დაახლოებით იქნება 50 სანტიმეტრი ან მეტი. აბა მომავალ შეხვედრამდე. მადლობა მაღაზია ლესეს. მადლობა თქვენ.